დიდგორობა 2012 ზეიმის შემდეგ ორგანიზატორთა მიერ დიდგორის ველზე დატოვებული სიები მეცხრე არხის ექსკლუზივი. სიებში დეტალურად არის მოცემული თუ ვინ ესწრებოდა პარტიულ შეკრებად გადაქცეულ სახალხო დღესასწაულს. იურისტები ამბობენ, რომ დიდგორობის დროს ნაციონალურმა მოძრაობამ ადმინისტრაციული რესურსი გამოიყენა სამართალ დამცველები კი ღონისძიებისთვის პარტიული მიზნებისთვის ჩართო. რა პასუხი აქვს ბრალდებებზე სახელისუფლებო პარტიას ნახეთ მალხაშკადუას რეპორტაჟის დღის მთავარ გამოშვებაში. ის რომ ამომრჩევლის მოსყიდვა მოხდა და სისხლის სამართლებრივი დანაშაულის სახეზეა, ამას რამდენიმე ფაქტობრივი გარემოებაც მოწმობს. ერთი მხრივ თავად პარტიამ განაცხადა, რომ ეს იყო პარტიული ღონისძიება. მეორე მხრივ თქვენ გაქვთ ხელთ უკვე გაქვთ ინფორმაცია, სადაც ჩამოთვლილია სამზარეულოში მომსახურე პერსონალი, პავილიონში მომსახურე პერსონალი, ადამიანები, ვინც სერვისი გაწიეს, როგორც მინიმუმ, მემწვადეები და ასე შემდეგ. ეს არის უკვე მომსახურება, აქ თანხობრივადაც კი არის უკვე გამოხატული ის მომსახურება, რაც გამოიწია, გაეწია ამომრჩევლის გარკვეულწოდ. აქედან გამომდინარე, ძალიან მარტივია, რომ შესაბამისმა უწყებებმა მოახდინონ რეაგირება და პასუხი მოთხოვონ მართლმადიდებელ პარტიას ამ დარღვევაზე. დიდგორის ფაქტთან დაკავშირებით გავრცელებულ ყველა ვიდეოში რამდენიმე საყურადღებო ფაქტია ამომრჩევლის მოსყიდვიდან დაწყებული, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით და აგიტაციის წესის დარღვევით დამთავრებული, რაც შესაბამისი უწყებებიდან საჭიროებს რეაგირებას, როგორც უწყებათა შორის მხრიდან, ასევე რა თქმა უნდა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მხრიდან და შესაძლოა საგამოძიებო ორგანოების მხრიდანაც, თუ კი ამომრჩევლის მოსყიდვის ის ნიშნები იქნება, რასაც სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებს.